everyone from the Georgia. მოგესალმებით საქართველოდან. მე ვარ ნადია დაბრუნდაშვილი, ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მასწავლებელი და მე ვიქნები დღევანდელი პანელური სესიის მოდერატორი. ჩემთვის პატივია მონაწილეობა მივიღო World Education Week მსოფლიო საგანმანათლებლო კვირეულში და მის ფარგლებში გამართულ ონლაინ საერთაშორისო კონფერენციაში. Greeting from Georgia. I am Nadia Dabrundashvili, a teacher at Khashuri Public School number 1 and the moderator of today's panel session. I am honored to participate in World Education Week and its online international conference. პირველ რიგში მადლობას ვუხდით Forge Groups და პირადად მის დამფუძნებელ ვიკას პოტას იმისაც რომ ახდენ წარმატებული სკოლების გამოცდილების ურთიერთგაზიარებას და ამიწრუნავთ მთელი მსოფლიოს ფარგლებში განათლების ხარისხის ამაღლებაზე. First of all, I would like to thank the T4 group and personally Vikas Pota for sharing the experience of successful schools and thus taking care to improve the quality of education around the world. ჩვენი დღევანდელი სესია წარიმართება პანელური დისკუსიით. ჩვენი დისკუსიის სახელწოდება პროექტებზე დაფუძნებული სწავლების ეფექტური გამოყენება სასწავლო პროცესში. Our session will be like a panel discussion. The title of our discussion is Effective Use of Project-Based Learning in the Learning Process. მინდა წარმოგიდგინოთ ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა. ჩვენი სკოლა მდებარეობს აღმოსავლეთ საქართველოს შიდა ქართლის რეგიონში, ქალაქ ხაშურში. ქალაქში 25,000-მდე მოსახლეა. ჩვენ სკოლაში სწავლობს 650 მოსწავლე. ჩვენი სკოლის მოსწავლეები ძირითადად საშუალო და დაბალი შემოსავლის ოჯახებიდან არიან და ჩვენი მოსწავლეების ბევრი მშობელი შრომით ემიგრაციაში იმყოფება. Now I would like to introduce you to Khashuri Public School number 1. Our school is located in the small town of Khashuri in the Shida-Kartli region of eastern Georgia. There are about 25,000 inhabitants in the city. 650 students study in our school. The students are mainly from middle and low-income families. The parents of many of our students are labor immigrants. სესიის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ დასვათ კითხვები, რომლებზედაც ჩვენი პრეზენტატორები გიპასუხებენ სესიის ბოლოს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ მნიშვნელოვან საკითხებზე და აქტივობებზე, რომელსაც ჩვენი სკოლა ახორციელებს და რომელიც ხელს უწყობს ჩვენი მოსწავლეების წარმატებებს საერთაშორისო და ადგილობრივ ასპარეზზე. ესენია ადამიანის უფლებების დაცვა, STEM პროექტების განხორციელება, ბუნების დაცვა და ჯანსაღი ცხოვრების წესი, ანტისაოკუპაციო აქტივობები, მშობელთა ჩართულობა და ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. During the session, you can ask questions that our presenters will answer at the end of the session. Today, we will talk about the important issues and activities that the school and which contribute to the success of our students in the international and local sector. These are protection of human rights, implementation of STEM projects, environment and healthy lifestyle, anti-occupation activities, parental involvement and preventing violence. ახლა კი სიტყვას გადავცემ ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის დირექტორს ბატონ მორის დანდურიშვილს, რომელიც არის სკოლის ლიდერობის კონკურსის საუკეთესო ათეულის წევრი და არის სკოლაში განხორციელებული მრავალი წარმატებული პროექტის ავტორი. ბატონი მორისი ისაუბრებს სკოლის ზოგად მიზნებზე და იმაზე თუ რა გამოარჩევს ჩვენ სკოლას და რა ხდის მას წარმატებულს არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით. Now I will give the floor to the school principal, Mr. Moris Dandurishvili, who is a member of the top 10 of the school leadership competition and is the author of many successful projects implemented at the school. Mr. Morris will talk about the general goals of the school and what sets our school apart and what makes it successful, not just across the country. მოგესალმებით. მე გახლავართ ქალაქ ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის დირექტორი მორის დანდურიშვილი. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა თავისი არსებობის საუკუნეზე მეტს ითვლის. სკოლას აქვს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი. ამ პერიოდში მან არაერთ წარმატებას მიაღწია, მაგრამ დღეს ჩვენი მომხსენებლად მონაწილეობა მსოფლიო განათლების ფორუმზე მსოფლიოს 100 საუკეთესო სკოლას შორის
უაღრესად სასიხარულო და მნიშვნელოვანი წარმატებაა. ეს ჩვენი გუნდისთვის დამატებითი შესაძლებლობაა საკუთარი საქმიანობის სადემონსტრაციოდ. ობიექტური შეფასებები კი დაგვეხმარება ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის სტრატეგიული გეგმის განვითარებაში. შევიტანოთ ცვლილებები. საჭირო და აუცილებელი. სწორედ გარე ექსპერტული შეფასებაა ცვლილებებისათვის ეფექტური ინსტრუმენტი. Hello everyone. I am Moris Dandurishvili, the principal of Khashuri Public School number 1. Khashuri Public School number 1 counts more than a century of its existence. The school has the status of a real cultural heritage monument. It has achieved many successes during this period, but today our participation as a speaker in the World Education Forum among the 100 best schools in the world is extremely amazing and significant success. This is an additional opportunity for the team to demonstrate our activities. Objective assessments will help us to make the necessary changes in the strategic development plan of our school. External expert evaluation is truly an effective tool for changes. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა მდებარეობს ქალაქ ხაშურში. სკოლაში სწავლობს 650-მდე მოსწავლე. სწავლა მიმდინარეობს ერთსულაში, ქართულ ენაზე. სკოლის მასწავლებლების 6% პრაქტიკოსია, 38% უფროსი, 51% წამყვანი და 6% მენტორი. სკოლას აქვს უფროსი სპეციალური მასწავლებელი. სკოლას აქვს საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ლაბორატორია, საინფორმაციო ტექნოლოგიების ლაბორატორია, ინგლისური ენის კაბინეტი, საინფორმაციო ტექნოლოგიებით აღჭურვილი თანამედროვე ბიბლიოთეკა, რესურს ოთახი, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთათვის. სკოლის მთელ ტერიტორიაზე ვრცელდება უკაბელო ინტერნეტი. Khashuri Public School number 1 is located in Khashuri. The school has about 650 students. Classes are held in one shift on the Georgian sector. 6% of school teachers are practitioners, 38% are senior, 51% are leading, and 6% are mentors. The school has a senior special teacher. The school has a laboratory of natural science, a laboratory of information technologies, an English language classroom, a modern library equipped with information technologies, a resource room for students with special educational needs. Wireless internet is spread throughout the school. სკოლა ჩართულია ახალი სკოლის მოდელში, რომლის ფარგლებში სკოლაში მიმდინარეობს აქტიური სწავლა-სწავლების პროცესი. ცოდნის აგება წინარეცოდნაზე დაყრდნობით, სწავლის სწავლა, ცოდნათა ურთიერთდაკავშირება და ორგანიზება. აქცენტი კეთდება გააზრებაზე და არა დამახსოვრებაზე. მოზარდებს შევთავაზეთ წინარეცოდნა გამოცდილებასთან დაკავშირებული ნაცნობი ცხოვრებისეული კონტექსტები და გამოვიწვიეთ ისინი უცნობის, ახლის აღმოსაჩენად. ეს პროცესი ხელს უწყობს ერთის მხრივ გონებაში ცოდნის სტრუქტურების ჩამოყალიბებას და მეორეს მხრივ კომპლექსური აზროვნების განვითარებას. The school is involved in the new school model, which includes an active learning and teaching process, building knowledge based on prior knowledge, learning to learn, interconnecting and organizing knowledge, focusing on understanding rather than remembering. We offer the students familiar, authentic, real-life context based on their previous knowledge, experience, and challenge them to discover the unknown, the new. On the one hand, this process supports the formation of knowledge structures, and on the other hand, complex thinking development. ახალი სკოლის მოდელმა 2019 წლიდან რიგი დადებითი ცვლილებები გამოიწვია. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეების, მასწავლებლების და ზოგადად სკოლის დონეზე. სკოლა გახდა საკუთარი თავის კონკურენტი. Since 2019, the new school model has brought many positive changes for our students, teachers, and the school in general. The school has become a competitor of itself. 2021 წელს ქალაქ ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა გახდა ევროპის საბჭოს დემოკრატიული სკოლების საერთაშორისო ქსელის წევრი. რა განაპირობებს ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის წარმატებას? მოკლედ ასია. სკოლის თითოეულ წევრს სკოლა თავისად მიაჩნია და თავის სკოლისად. თანამედროვე საჯარო სკოლაში არსებობს გამოწვევა
არ იქცეს შემსრულებელი მასწავლებლად და იყო საგანმანათლებლო ლიდერი მასწავლებელი, რათა ნაკლები ძალისხმევით შეძლო მოსწავლეთა დაინტერესება და მათი შესაძლებლობების მაქსიმალურად წარმოჩენა. In 2021, Khashuri Public School No. 1 became a member of the Council of Europe International Network of Democratic Schools. What determines the success of Khashuri Public School? Overall, in our school, all members consider the school as their own and contribute a lot to their school community. In the modern public school, there is a challenge not to become an executive manager and be an educational leader teacher, to be able to interest students and show their potential to the fullest with less efforts. ხაშურის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში მომუშავე მასწავლებლები საგანმანათლებლო ლიდერები არიან, რომლებიც მუდმივად ზრუნავენ სკოლის განვითარებაზე, სასწავლო პროცესის ეფექტურ მართვაზე, საკუთარი და თანამშრომლების პროფესიულ განვითარებაზე, მშობლებთან და საზოგადოებასთან ეფექტურ კომუნიკაციაზე და გაზიარებული ანგარიშვალდებულების სისტემის შექმნაზე. რითიც დადებით ზეგავლენას ახდენენ მოსწავლის წარმატებაზე. თითოეულ მათგანს გამოკვეთილი აქვს ხედვა და სასწავლო მიზნები, რომელიც ფოკუსირებულია მოსწავლეზე. მაღალი მოლოდინები აქვს ყველა მოსწავლის მიმართ. მასწავლებელი ყველა მოსწავლის ემოციური და პიროვნული მხარდამჭერია. ჩვენი მასწავლებლები ცდილობენ გაზარდონ სკოლის ხილვადობა და მშობლების და საზოგადოების ჩართულობა სწავლა-სწავლების პროცესში. ჩვენთან მასწავლებელთა და მოსწავლეთა ავტონომიურობის დაცვა ერთ-ერთი პრიორიტეტია. პროცესის მონიტორინგით და მოსწავლეთა მიღწევების ანალიზით მასწავლებლები აუმჯობესებენ სასკოლო კურიკულუმებს. Teachers working in our school are educational leaders who constantly care about school development, establishing effective learning process, growing professionally and cascading their knowledge, having effective communication with parents and the community, and having positive impact on student success. Each of them has a clear vision and student-centered learning goals with high expectations for all students. The teacher is an emotional and personal supporter of all students. Our teachers strive to increase the vision of the school and the involvement of parents and the community in the teaching and learning process. Protecting the autonomy of teachers and students is one of our priorities. Teachers improve school curriculum by monitoring progress and analyzing students' achievement data. ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სრულფასოვანი ინტეგრირება სწავლა-სწავლების პროცესში, როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური აქტივობებით. ამისთვის ყავს უფროსი სპეციალური მასწავლებელი. მოსწავლეთათვის ყოველწლიურად იქმნება ინდივიდუალური სასწავლო გეგმები და აქტიური მონიტორინგი მიმდინარეობს მათ განხორციელებაზე. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა საჭიროებების გათვალისწინებით მოწყობილია რესურს ოთახი. Our next priority is a full integration of students with special educational needs into the learning and teaching process, with both formal and non-formal opportunities. We have a senior special teacher for this. Individual curricula are developed for students every year, and their implementation is actively monitored. A resource room has been arranged for the students with special educational needs. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მოსწავლეთა მშობლებთან ეფექტური კომუნიკაცია, რადგან მიგვაჩნია, რომ ბავშვის მრავალმხრივი განვითარების მთავარი პირობა სწორედ სკოლასა და მოსწავლის ოჯახს შორის ორმხრივი თანმიმდევრული და მიზნობრივი თანამშრომლობაა. რისთვისაც შექმნილია ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეების მშობლებთან კანონიერ წარმომადგენლებთან ურთიერთობის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელიც ეფუძნება ამავე სკოლის საზოგადოების მრავალწლიან გამოცდილებას და განვითარების სტრატეგიას, რომელიც სრულად ითვალისწინებს საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით განსაზღვრულ უფლებამოსილებებს, შესაძლებლობებსა და მოვალეობებს. Effective communication with the parents is crucial for our school community. We believe that consistent and purposeful cooperation between the school and the parents is essential to support students' functional development. Thus, a strategy and action plan for the relationship between the parents and the school community has been created, which is based on the valuable experience and development strategy of our school.
ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის წინაშე არაერთი გამოწვევა ყოფილა, რომელიც წარმატების საფუძვლად გვიქცევია. მუდმივად ვცდილობთ ისეთი სასკოლო კულტურა შექმნათ, რომელიც კონკურენტის სკოლებისგან განსხვავებული და მოსწავლეთათვის მაქსიმალურად კომფორტული იქნება. ჩვენ ვაწარმოებთ კამპანიას, რაც არ მოგწონს ჩვენ გითხარი, რაც მოგწონს სხვას უთხარი. რომლითაც ვცდილობთ ნებისმიერი მოსწავლის მშობლის უკმაყოფილებაზე მყისიერი რეაგირება მოვახდინოთ. სკოლა პრობლემების დაფარვას არ ცდილობს, პირიქით. მათი გამოაშკარავების გზით ცდილობს არა პრობლემების, არამედ მათი გამომწვევი მიზეზების აღმოფხვრაზე იზრუნოს. Khashuri Public School number 1 has faced many challenges, which have been the basis of our success. We are constantly striving to create a school culture that is different from competing schools and as comfortable as possible for the students. We run a campaign. Tell us what you don't like, tell others what you like. Thus, we try to respond immediately to any student or parent dissatisfaction. The school does not try to cover the problems. On the contrary, by revealing them, it tries not to avoid the problems, but to eliminate their causes. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლას ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმები აქვს გაფორმებული უნივერსიტეტებთან, სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ჩართულია მათ მიერ ინიციირებულ არაერთ საგანმანათლებლო პროექტში. Our school has signed memorandum with universities, governmental and non-governmental organizations, and we are involved in a number of educational projects initiated by them. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა მზარდი მოთხოვნით სარგებლობს თემში. მოსწავლეთა რაოდენობა ყოველწლიურად დაახლოებით 15%-ით იზრდება, რაც ჩვენს წინაშე არსებულ გამოწვევებს კიდევ უფრო მრავალფეროვანს და მიმზიდველს ხდის. Khashuri Public School number 1 is in increasing demand in the community. The number of students is growing by about 15% every year. This situation makes the existing challenges even more diverse and attractive. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და შევეცდები ქვემოთ დეტალურად გესაუბროთ იმ სასკოლო პროექტებზე და კომპლექსურ დავალებებზე, რომელიც ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მიერ განხორციელდა ბოლო პერიოდში. Thank you for your attention. Later, I will introduce you to the projects and complex experiments that school has implemented. მადლობა ბატონო მორის. როგორც ბატონმა მორისმა აღნიშნა, სკოლაში დიდი ყურადღება ექცევა პროექტებით სწავლებას. ჩვენი სკოლა ფლობს e-twinning სკოლის და ასევე Microsoft სკოლის სტატუსებს და ასევე გაერთიანებულია დემოკრატიულ სკოლათა ქსელში. უყავს მრავალი წარმატებული მოსწავლე ქვეყნის თუ საერთაშორისო კონკურსებში. ამაში კი ჩვენი სკოლის მასწავლებლების დიდი წვლილია. ჩვენი სკოლის მასწავლებლებიც ასევე არიან საერთაშორისო კონკურსების გამარჯვებულები და წარმატებული პროექტების ავტორები. Thank you, Mr. Morris. As Mr. Morris pointed out, the school pays great attention to project-based teaching. Our school holds the status of an e-twinning school as well as a Microsoft school and recently joined the Democratic School Network. We have many successful students in national or international competitions, and our school teachers have made a great contribution to this. The teachers themselves are also winners of international competitions and authors of successful projects. ჩვენთვის მნიშვნელოვანია საგნის სწავლებასთან ერთად მივახციოთ იმას, რომ მოსწავლეებმა შეძლონ მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება და სკოლაში შეიძინონ ის უნარჩვევები, რომლებიც მათ გამოადგებათ დამოუკიდებლად სწავლისა და განვითარებისათვის. In addition to teaching the subjects, it's important for us to enable students to gain knowledge into practice and acquire the skills that will be useful for them to learn and develop independently. ყოველი სასწავლო წლის დასაწყისში ვისახავთ გეგმას თუ როდის რომელ კლასში რა სახის პროექტის ან კომპლექსური დავალების განხორციელება იქნება მიზანშეწონილი და სასარგებლო. ამის შემდეგ ჩვენი მასწავლებლები იწყებენ კონკრეტული საგნის თუ ინტეგრირებული პროექტების განხორციელებას. At the beginning of each school year, we work on a plan of when, in which class, what kind of projects or complex assignments will be appropriate and useful. After that, our teachers start implementing specific subjects and integrated projects.
საგაკვეთილო პროცესში აქტიურად ვიყენებთ კომპიუტერულ ტექნოლოგიებს, კონკრეტული საგნების შესწავლის ან საგანთა ინტეგრირებისათვის, როგორიცაა მაგალითად Microsoft Office 365-ის აპლიკაციები. We actively use computer technologies such as Microsoft Office applications in the teaching process to study specific subjects or integrated projects. სკოლაში დავნერგეთ სასკოლო კლუბები, როგორიცაა კომპიუტერული ტექნოლოგიების, მუსიკის, უცხოენების, ხელოვნების, საბუნებისმეტყველო მიმართულების და ასე შემდეგ. მასწავლებლები მოსწავლეებთან ატარებენ ვირტუალურ საგანმანათლებლო თუ კულტურულ ღონისძიებებს. School clubs such as computer technology, music, foreign languages, art, science are working actively in our school. Teachers conduct virtual educational or cultural activities with the students. სკოლა ჩართულია სხვადასხვა საერთაშორისო პროექტშიც, რომლებშიც ჩვენი მასწავლებლები სისტემატიურად ახორციელებენ პროექტებს თავის მოსწავლეებთან ერთად. ჩვენი სკოლის მასწავლებლები არიან Microsoft-ის ინოვატორ განმანათლებელი ექსპერტები, გვაქვს ამ მიმართულებით გამარჯვებული საერთაშორისო პროექტები, მათ შორის Minecraft პროგრამის გამოყენებით. ბევრი ჩვენგანი ჩართულია ევროპის სკოლათა ურთიერთთანამშრომლობის პროგრამა Week-Khashuri და ახორციელებენ წარმატებულ პროექტებს. ჩვენი სკოლის მოსწავლეები და მასწავლებლები ახორციელებენ დემოკრატიულ ქსელში ჩართულ სხვა სკოლებთან ერთად ინტეგრირებულ პროექტებსაც. The school is also involved in various international projects in which our teachers systematically implement projects with their students. Our teachers are Microsoft innovative educators. We have successful international projects in this field, including using the Minecraft program. Many of us are involved in the European School Partnership e-twinning program and successfully implement projects together with other European schools. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ჩვენს მასწავლებლებს განხორციელებული აქვს წარმატებული პროექტები ისეთ მნიშვნელოვან ორგანიზაციებთან ერთად, როგორიცაა მშვიდობის კორპუსი, Microsoft-ი და ასე შემდეგ. It is also important to note that our teachers have implemented successful projects with such important organizations as Peace Corps Georgia, Microsoft, and more. იმისაც, რომ მოსწავლეებმა მონაწილეობა მიიღონ Microsoft-ის e-twinning-ის თუ სხვა საერთაშორისო კონკურსებში, მათ შორის თემის მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია უცხოენების ცოდნა, რომლის სწავლებასაც სკოლაში დიდი ყურადღება ექცევა. In order to participate in Microsoft e-twinning or other international initiatives, including STEM, it's very important to know foreign languages, the teaching of which is highly regarded in our school. წარმოგიდგენთ ჩვენი სკოლის მასწავლებელს ხათუნა ხაჭაპურიძეს, რომელსაც თავის მოსწავლეებთან ერთად განხორციელებული აქვს მრავალი წარმატებული პროექტი e-twinning ევროპის სკოლათა ურთიერთთანამშრომლობის საგანმანათლებლო სივრცეში. ქალბატონი ხათუნა წარმოგიდგენს ჩვენი სკოლის უცხოენათა კათედრის მუშაობას. გთხოვთ ქალბატონო ხათუნა. Now I would like to present our school teacher Khatuna Khajapuridze, who has implemented many successful projects with her students in the e-twinning platform. Khatuna will show us the achievements of our school's Department of Foreign Languages. გამარჯობა, მე ვარ ხათუნა ხაჭაპურიძე, ვასწავლი რუსულ ენას ხაშურის ნომერ 1 საჯარო სკოლაში და წარმოვადგენ უცხოური ენების კათედრას. ძალიან მიხარია, რომ ხაშურის პირველი საჯარო სკოლა მოხდა სკოლას შორის, მიამაყება მსოფლიო განათლების ფორუმში მონაწილეობა და ჩვენი გამოცდილების გაზიარება. Hello, I am Khatuna Khajapuridze. I teach the Russian language at Khashuri Public School No. 1 and I represent the Department of Foreign Language in my school. I'm very glad that my school is among the 100 schools. It is a great honor for me to take part in the World Education Forum and share our experiences with you. როგორც მოგეხსენებათ, განათლების კვლევებიდან გამომდინარე, სკოლებში მოსწავლეთა კომპეტენციის განვითარების საჭიროებამ მზარდი მნიშვნელობა შეიძინა და საგანმანათლებლო სისტემაში წამყვან მიმართულებად იქცა. ამის საშუალებას იძლევა პროექტებზე დაფუძნებული სწავლება და e-twinning-ი ციფრული პლატფორმა, რომელიც წარმატებით ასრულებს ამ როლს. As it is known, due to educational research, developing student competence at schools has become increasingly important and has become a leading trend in the education system. Project-based learning and e-twinning, a digital platform, successfully accomplished this role.
მოსწავლეებს სჭირდებათ მხარდაჭერა, რათა განუვითარდეთ დამოუკიდებლად სწავლის უნარი, სწავლა სწავლისათვის. კომპეტენცია. სკოლამ ხელი უნდა შეუწყოს მათ, რომ სწავლა იყოს მოსწავლეზე ორიენტირებული. პროექტების სწავლება მუდმივი გამოწვევაა, როგორც პედაგოგებისათვის, ისე მოსწავლეებისათვის და საუკეთესო საშუალება მათი კომპეტენციების განსავითარებლად. We should encourage and support the students to enhance the competence of independent learning to learn, and the school should take a student-centered approach. Based learning is a challenge for both teachers and students, but at the same time, it's best way to develop their competencies. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ პროექტების უმრავლესობა ავითარებს გამჭოლ უნარებს. ეს მოიცავს კრიტიკულ აზროვნებას, შემოქმედებითობას, ინიციატივის გამოჩენას, პრობლემის გადაჭრას, გადაწყვეტილების მიღებას, პედაგოგებთან ურთიერთობა, თანამშრომლობა, ერთმანეთის იდეებისა და ინოვაციების გაზიარება, მოსწავლეთა ერთობლივი მუშაობის შესაძლებლობა, მათი თვალსაჩინოს გაფართოება, ციფრული ტექნოლოგიების გამოყენება აუმჯობესებს ცოდნის დონეს. It's important to note that most of the projects develop such skills as creative and critical thinking, problem solving, decision making, communication with teachers, collaboration, sharing ideas and information with each other, team working, use of digital technologies improve the level of knowledge. მასწავლებელი ყოველთვის ცდილობს თუ როგორ მოარგოს სასწავლო პროცესს სხვადასხვა კომპეტენციები, კომუნიკაცია მშობლიურ ენაზე, კომუნიკაცია უცხოურ ენაზე, ციფრული კომპეტენცია, კულტურული ცნობიერების გამოხატვა, სამოქალაქო წიგნიერება, რაც მოსწავლეებს უყალიბებს კვლევის, ძიების, თანამშრომლობის უნარებს, განსხვავებული აზრის პატივისცემას. The teacher is always trying to figure out how to incorporate different competencies into the learning process, such as communication in the native and foreign language, digital competencies, cultural awareness, civil education that help students to develop the skills of research, cooperation, respect for different opinions. მნიშვნელოვანი ასპექტია ის, რომ მოსწავლეებს საკუთარ სწავლებაზე პასუხისმგებლობის აღების საშუალება ეძლევათ. უმნიშვნელოვანესია სკოლას, მოსწავლეებს, მასწავლებლებს, მშობლებს, ფართო საზოგადოების შორის თანამშრომლობა, ასევე საზღვრებს მიღმა კომუნიკაცია. ამ ყველაფრის განხორციელებაში გვეხმარება უსაფრთხო ონლაინ პლატფორმა e-twinning. An important aspect is that students are allowed to take responsibility for their own learning. Cooperation and communication between the school community, parents, local community, as well as communication across borders are crucial. E-twinning platforms support all this. E-twinning გვაძლევს შესაძლებლობას ვისწავლოთ და განვითაროთ პროფესიულად, გავეცნოთ სწავლების თანამედროვე მეთოდებს, განვავითაროთ 21 საუკუნის უნარები, თვალყური ვადევნოთ მიმდინარე სიახლეებს, გავხდეთ ციფრული სამყაროს სრულფოსოვანი წევრი, მივიღოთ საერთაშორისო აღიარება და დაფასება. E-twinning gives us the opportunity to learn and develop professionally, get acquainted with modern teaching methods, develop 21st century skills, follow the current news, become a full member of the digital world, receive international recognition and appreciation. ჩვენი სკოლა e-twinning-ში ჩართულია 2013 წლიდან, მიღებული აქვს e-twinning-ის სკოლის სტატუსი. განვახორციელეთ ბევრი პროექტი, რომლებმაც დაიმსახურეს ეროვნული და ევროპული ხარისხის ნიშნები. წარმოგიდგენთ მოკლედ იმ პროექტებს, რომლებიც განახორციელა უცხოური ენების კათედრამ, ყველა პროექტს მიღებული აქვს ევროპის ხარისხის ნიშანი. Our school has been involved in e-twinning since 2013. It has received e-twinning school status. We have implemented many projects that received national and European quality labels. Let me introduce the projects implemented by our foreign language teachers. All the following projects have received European quality label. პროექტი კულტურული მემკვიდრეობა. პროექტში მონაწილეობდა 14 ქვეყანა. მისი მიზანი იყო, რომ ყველა ქვეყნის კულტურა ძვირფასია, ყველა ადამიანი ღირებულია. ყველა ერი უნიკალურია. მთავარია ისტორიული მემკვიდრეობის, ტრადიციებისა და კულტურის შენარჩუნება. პროექტის ფარგლებში მოსწავლეებს გავაცანეთ ჩვენი ქვეყნის ღირსშესანიშნაობები, ქვეყნის გერბი, ჰიმნი, ჩვენი ქვეყნის ლეგენდები, ზღაპრისა და ეპოსის გმირები, ფოლკლორი, მუსიკალური საკრავები,
ეროვნული სამოსი. წარმოვადგინეთ მოსწავლეების მიერ შესრულებული სიმღერები, ცეკვები, თამაშები. პროექტის დასასრულს შედგა ონლაინ შეხვედრა პროექტის შეჯამებისა და შეფასების მიზნით. The project European Heritage for Small and Young Pupils. 14 countries participated in the project. The aim was to emphasize that the culture of every country is precious. Every people is valuable. Every nation is unique. The main thing is to preserve the historical heritage, traditions, and culture. Within the project, we presented the sites of our country, the coat of arms, the anthem, the legends, the heroes of fairy tales and epics, folklore, musical instruments, national clothes. Students presented songs, dances, games, and more. An online meeting was held at the end of the project to summarize and evaluate what was done. პროექტი კულტურული ზონა მონაწილეობდა 8 ქვეყანა. პროექტი განხორციელდა დემოკრატიულ თემაზე. პროექტის მიზანი იყო კომუნიკაციური და სოციალური უნარების გაუმჯობესება, დემოკრატიის აღქმა, წესების შემუშავება, რა არის პიროვნება, საზოგადოება, თანასწორობა, მოქალაქე და მისი როლი, პასუხისმგებლობები და ადამიანის უფლებები. The project culture zone, 8 countries participated. The project was implemented on a democratic theme. The project aimed to improve communication and social skills, perception of democracy, development of rules, what is individuality and society, equality, citizenship, their role and responsibilities, human rights. პროექტი კლიმატური ცვლილებები. ამ პროექტში მონაწილეობდა 25 ქვეყანა. შევისწავლეთ კლიმატური ცვლილებების მიზეზები, საფრთხე, მოსწავლეებმა გააცნობიერეს თუ როგორ უნდა იმოქმედონ, რა მოვალეობები აკისრიათ მათ კლიმატური ცვლილებების რეაგირებაში. The project Stop Climate Change. 25 countries participated in the project. Climate change is one of the biggest threats facing the planet. As we explored the causes and dangers of climate change, students learned how to act, what responsibilities they have in responding to climate change. ასეთივე თემა იყო აღებული პროექტში ბუნების მეგობრები, რომელშიც მონაწილეობდა 8 ქვეყანა და მიიღო ევროპის ხარისხის ნიშანი. პროექტის მიზანი იყო ბუნებრივი რესურსების ეფექტურად გამოყენება, ნარჩენების შემცირება და გარემოს დასუფთავება. A similar theme was taken in the project Friends to Nature. The aim of the project was to raise students' self-awareness of how to use natural resources efficiently, reduce waste, and protect the environment. 2021-2022 წლები ითვინინგის მიერ გამოცხადებულია მედია წიგნიერების წლად. ჩვენი ინგლისური ენის მასწავლებელი ნინო წერეთელი, რომელიც ითვინინგის აქტიური წევრია, იყო პროექტის მედია წიგნიერება და დეზინფორმაცია თანადამფუძნებელი. პროექტის მიზანი იყო სტუდენტების ცნობიერების ამაღლება, მომავალში ცრუ ინფორმაციის გამოვლენის უნარი. ეს პროექტის დაჯილდოებულია ევროპული ხარისხის ნიშნით. The year of 2021-2022, Twinning announced as the year of media literacy. Our English language teacher, Nino Zereteli, who is an active member of eTwinning, was a co-founder of the project Media Literacy and Disinformation. The aim of the project was to raise students' awareness and the ability to identify fake information in the future. This project has been awarded the European quality level. მნიშვნელოვანია ის, რომ ყველაფერს ვაკეთებდით ერთად და ურთიერთთანამშრომლობით. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენმა სკოლამ შეუქმნას მოსწავლეებს კომფორტული გარემო, რათა ისინი ჩამოყალიბდნენ მოაზროვნე და აქტიურ მოქალაქეებად. ითვინინგი მასში ჩართულ მოსწავლეებს, მასწავლებლებს აწვდის საჭირო ინსტრუმენტებს, უქმნის კონტექსტს და უზრუნველყოფს მათ მოტივირებას და აღიარებას. მადლობას მოგახსენებთ, რომ მომეცით საშუალება გამეზიარებინათ ჩემი და ჩემი კოლეგების სამუშაო გამოცდილება. It's important to note that we did all this together and in collaboration. We want to create a comfortable environment for our students, help them to be an active citizens. eTwinning provides a lot of benefits for students and for teachers, offering them useful tools they need, creates context, and raises their motivation and recognition. Thank you for giving me the opportunity to share my and my colleagues' working experience. მადლობა მომხსენებელს. ჩვენ ყველა ვამაყობთ ჩვენი სკოლის მასწავლებლების მიერ თავის მოსწავლეებთან განხორციელებული წარმატებული პროექტებით.
ეხლა კი სიტყვას გადავცემ სკოლის დირექტორს ბატონ მორის დანდურიშვილს, რომელიც ისაუბრებს ჩვენ სკოლაში განხორციელებულ წარმატებულ პროექტებზე. Thanks to the speaker, we are all proud of the successful projects implemented by our school teachers with their students. Now I will give the floor to the school principal, Mr. Moris Dandurishvili, again, who will talk about the successful projects implemented in our school. ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის განვითარების ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს სწავლა-სწავლების პროცესში არაფორმალური ელემენტების შემოტანა, პროექტული სწავლების ხელშეწყობა, კომპლექსური დავალებების რაოდენობის გაზრდა, რაც მოსწავლეებში კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს. One of the priorities for the development of Khashuri Public School number 1 is to integrate non-formal elements in the teaching and learning process, to promote project-based teaching, to increase the number of complex assignments, which will develop students' critical and creative thinking. ბოლო პერიოდში სკოლის დონეზე განვახორციელეთ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი. A lot of important projects have been implemented by our school. 2018 წელი ხაშურის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის წლად გამოცხადდა. მიზანი იყო ძალადობის ფორმების შესახებ ცნობიერების ამაღლება და ძალადობის ფაქტების მინიმუმამდე დაყვანა. The year 2018 was declared the year of combating violence in Khashuri Public School number 1. The aim was to raise awareness of forms of violence and to minimize the occurrence of violence. აქცია მრავალ ახალხეს. ბორჯომში ხანძრის შედეგად გადამწვარი ტყის გადასარჩენად 19 ხის შეძენა და დარგვა მოხდა. The campaign May New Trees. 19 trees were purchased and planted to save the burnt forest in Borjomi, in one of the famous Georgian resorts. პროექტი საკრებულოს ხდომაზე. პროექტის მიზანი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობის პრინციპის პრაქტიკული გაცნობა. მოსწავლეები ამ მიზნით დაესწრნენ ხაშურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომას. შემდგომ თვითონ მოსწავლეებმა ჩაატარეს იმავე ხდომათა დარბაზში საკრებულოს იმიტირებული ხდომა. The project at the municipality session. The aim of the project was to get acquainted with the working principle of local self-government, and the students attended the Khashuri Municipality Council session for this purpose. Then the students themselves held a simulated council session in the same session hall. პროექტი შეცვალეს შენით. პროექტის მიზანი იყო მინიმალური დანახარჯით მაქსიმალური შედეგის მიღება და ამ პრინციპის დაცვით სკოლის ეზოში მოეწყო სივრცე არაფორმალურ გარემოში გაკვეთილების შესატარებლად. The project changed by yourself. The aim of the project was to get the maximum result at the minimum cost, and in accordance with this principle, a space was arranged in the school yard for conducting lessons in an informal environment. პროექტი ჩვენ და ოკუპაციის მუზეუმი. პროექტის მიზანი იყო ოკუპაციის შედეგად გამოწვეული პრობლემების აქტუალიზაცია და ხაშურის ოკუპაციის მუზეუმის პოპულარიზაცია. The project We and the Khashuri Museum of Occupation. The aim of the project was to actualize the problems caused by the occupation and popularize the Museum of Occupation. მოსწავლეთა კონფერენცია მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ვარ ევროპელი. კონფერენციის მიზანი იყო ევროპული ღირებულებების მიმართ მოსწავლეებში ცნობიერების ამაღლება. Student conference. I'm Georgian and therefore I'm European. The aim of the conference was to raise awareness among students about European values. პროექტი კვირველები ერთმანეთისთვის. მოსწავლეთა თვითმმართველობასთან ერთად შეიქმნა ინტერნეტ გვერდი, რომლის საშუალებით ხდება მოსწავლეთა ნამუშევრების და ასევე მოსწავლეთა თვითმმართველობისთვის ნაჩუქარი ნივთების ონლაინ გაყიდვები. შემოსული თანხა, რომელიც ერიცხება მოსწავლეთა თვითმმართველობის წევრი მოსწავლის მშობელს, ხმარდება იმ მოსწავლეთათვის ინტერნეტის შეძენას, რომლებიც ინტერნეტის არქონის გამო ვერ აღესწრებიან დისტანციურ გაკვეთილებს. The project, the firsts for each other. The school principal, together with the school students' self-government, created the project webpage where the students' crafts are sold. The donation is spent to purchase internet packages for those students who don't have access to the internet and are not able to attend online lessons.
2015 წლიდან 2020 წლამდე მშვიდობის კორპუსთან აქტიური თანამშრომლობის საფუძველზე განხორციელდა შემდეგი საგრანტო პროექტები. From 2015 to 2020, the following grant projects were implemented on the basis of active cooperation with the Peace Corps Georgia. პროექტი ტექნოლოგიების კუთხე. პროექტის მიზანი იყო ინგლისური ენის კაბინეტის შექმნა, აღჭურვა შესაბამისი ტექნიკით, რაც ხელს შეუწყობდა მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლებას. პროექტი ასევე ითვალისწინებდა მასწავლებლებისთვის საჭირო კომპიუტერული უნარების შესწავლას, მაგალითად ბლოგის შექმნა, ელექტრონული პოსტის შექმნა და ასე შემდეგ. Project Technology Corner. The aim of the project was to create an English language classroom, to equip it with technology that would help to increase students' motivation. In the frame of the project, a piece of training has been provided for teachers to improve computer skills such as blogging, emailing, and more. პროექტი წყალი სიცოცხლის ზალა. პროექტის მიზანი იყო მოსწავლეებში ცნობიერების ამაღლება, თუ რამდენად მნიშვნელოვანია წყალი ადამიანისთვის. პროექტის ფარგლებში შეიქმნა კლუბი, სადაც მოსწავლეები ახორციელებდნენ პროპაგანდას წყლის დაბინძურების თავიდან ასაცილებლად. Project Water Power of Life. The project aims to raise awareness about the importance of water for humans. As part of the project, a club was set up where students carried out campaigns to prevent water pollution. პროექტი ცხოვრებისეული უნარების განვითარება. პროექტის მიზანი იყო მოსწავლეებში 21 საუკუნის უნარებისა და დემოკრატიული კულტურის კომპეტენციების განვითარება. მათი, როგორც აქტიური მოქალაქეების ჩამოყალიბება. 2021 წელს პროექტის საფუძველზე საქართველოს 7 საჯარო სკოლასთან ერთად ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლა შეუერთდა ევროპის საბჭოს დემოკრატიული სკოლების საერთაშორისო ქსელს, რაც საქართველოს ევროპულ ოჯახში ინტეგრაციისთვის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. დემოკრატიული სკოლების ქსელი წარმოადგენს ევროპის საბჭოს მიერ შექმნილ ღია პლატფორმას, რომელიც სკოლებში დემოკრატიული კულტურის დამკვიდრებას და ამ მიმართულებით არსებული წარმატებული სასკოლო პროექტების მთელი ევროპის მასშტაბით გაზიარებას ითვალისწინებს. Project Life Skills. The aim of the project was to develop students' 21st century skills and competencies in a democratic culture, to develop them as active citizens. In 2021, based on the project, Khashuri Public School number 1, along with 7 Georgian public schools, joined the Council of Europe International Network of Democratic Schools, which is another step forward for Georgia's integration into the European family. The Network of Democratic Schools is an open platform set up by the Council of Europe to promote a democratic culture in schools and to share successful school projects across Europe. პროექტი თანამედროვე პედაგოგიკა. პროექტის მიზანი იყო ხაშურის მუნიციპალიტეტის სკოლების ინგლისური ენის მასწავლებლებისათვის სწავლების თანამედროვე მიდგომების, მეთოდებისა და სტრატეგიების გაცნობა. Project Modern Pedagogy. The aim of the project was to introduce modern teaching approaches, methods, and strategies to English language teachers in Khashuri municipality schools. სწორედ ამ ტიპის პროექტების განხორციელება, დაგეგმა, მათი მრავალფეროვანი აქტივობების გზით განხორციელება ხდის მიმზიდველს ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლას და ჩვენი სლოგანი პირველი წარმატების ადგილი სასკოლო საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის ფაქტობრივი მოცემულობაა. Planning these types of activities, implementing them through a variety of activities make our school extremely interesting. And our motto, first place of success, is a reality for every member of the school community. მოხარულები ვართ, რომ გესაუბრებით ხაშურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის გუნდის მიერ მიღწეული წარმატებების შესახებ. ვიმედოვნებთ, რომ თქვენი სახით ბევრ გულშემატკივარს და კრიტიკულ მეგობარს შევიძენთ. ამ შესაძლებლობისთვის მადლობას ვუხდით მსოფლიო განათლების ფორუმის ორგანიზატორებს. მადლობა, მადლობა, მადლობა. Introducing you the successes achieved by the team of Khashuri Public School number 1 is a great honor for us. We hope many constructively critical friends will follow and support us through you. We express our gratitude to the organizers of the World Education Forum for this opportunity. Thank you.
Thank you, thank you. მადლობა ბატონო მორის, ქალბატონო ხათუნა, თქვენი მუშაობის კოლეგებისთვის გაზიარებისათვის. მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ პიროვნებას თუ ორგანიზაციას, რომლებიც ხარჯს გვიჭერენ და გვეხმარებიან სასკოლო სასწავლო პროექტების განხორციელებაში და ჩვენი მოსწავლეებისათვის საუკეთესო სასწავლო გარემოს შექმნისათვის. Thank you, Mr. Morris and Khatuna, for sharing your work with our colleagues. I would like to thank all the individuals and organizations that support and assist us in implementing school learning projects and creating the best learning environment for our students. ახლა კი მინდა შევაჯამოთ დღევანდელი შეხვედრა. თუ რა შედეგებზე გაგვიყვანა ჩვენ მიერ გაწეულმა საქმიანობამ და აქტივობებმა. საგაკვეთილო პროცესში პროექტების გამოყენების აქტივობების მთავარი მიზანია, რომ ჩვენი მოსწავლეები მოვამზადოთ ცოდნის პრაქტიკაში გადატანისა და დამოუკიდებელი საქმიანობისათვის. იმისათვის, რომ მიუხედავად მათი აკადემიური მოსწრებისა, ყოველთვის ჰქონდეთ მისი გაუმჯობესების სურვილი. თავი იგრძნონ თავდაჯერებულად და შეძლონ საკუთარი იდეების წარმატებით განხორციელება, როგორც სკოლაში სწავლის პერიოდში, ასევე სკოლის გარეთაც, რეალურ ცხოვრებაშიც. Now I would like to summarize today's meeting to see the results of our activities. The main purpose of the project application activities in the lesson is to prepare our students for transferring knowledge into practice and for independent activities, so that, regardless of their academic performance, they always have a desire to improve, to feel confident and be able to successfully implement their ideas both in school and outside of school, in real life. ჩვენი სკოლის მოსწავლეების ერთი ნაწილი სწავლას და საქმიანობას აგრძელებს სხვადასხვა მნიშვნელოვან კომპანიასა თუ პროექტში, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთაც, და ისინი წარმატებით აგრძელებენ სკოლაში მიღებული ცოდნისა და გამოცდილების გამოყენებას. Some of our students continue to study and work in various important companies or projects, both with the country and abroad, and they continue to successfully apply their knowledge and experience gained in school. ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ჩვენ ყოველდღიურ საფრთხეს ვგრძნობთ ოკუპანტი ქვეყნისგან. ამიტომ მნიშვნელოვანია ისეთი პროექტების განხორციელება, რომელიც მოსწავლეებს ცხადად დაანახებს ჩვენს დღევანდელ რეალობას და იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი სწავლა-განათლება ქვეყნის გაერთიანებისა და უსაფრთხოებისათვის. 20% of our country is occupied by Russia, and we feel the daily threats from the occupier. So it's important to implement such projects that will clearly show students our current reality and how important education is for the unification and security of the country. ჩვენ სკოლას ყავს გაცვლითი პროგრამების ბევრი მონაწილე მოსწავლე. მათ შორის არიან ფლექს პროგრამის მონაწილე მოსწავლეები. ჩვენი სკოლის მოსწავლეები ეუფლებიან მეცნიერებას სხვადასხვა მიმართულებით, რაც იმის დასტურია, რომ მათ სკოლაში სწავლის პერიოდში მიიღეს ის საფუძვლების თემის მიმართულებით, რაც მათ დაეხმარა მეცნიერების სხვადასხვა ფაკულტეტის არჩევა, სწავლასა და მუშაობის გაგრძელებაში. Our school has many students who are finalists of exchange programs, including the FLEX program. The students of our school master science in different areas. During their schooling, they received the basics in STEM, which helps them to choose different areas of science to continue their studies and work. ჩვენი სკოლის მასწავლებლები აქტიურად თანამშრომლობენ მშობლებთან და ადგილობრივ თემთან. ჩვენ ვცდილობთ ერთობლივად გადავლახოთ სირთულეები, რათა რაც შეიძლება მალე დავუბრუნდეთ ჩვენ საკლასო ოთახებს და ჩავატაროთ ჩვენთვის და ჩვენი მოსწავლეებისათვის ბევრად უფრო საინტერესო და სახალისო გაკვეთილები ერთმანეთის პირისპირ საკლასო ოთახში. Our school teachers actively collaborate with parents and the local community. We work together to overcome difficulties so that we can return to our classrooms as soon as possible and conduct much more interesting and interactive lessons. საბოლოოდ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სკოლის დირექციის და მასწავლებლების მუშაობა მიმართულია იმისკენ, რომ გავიდეთ მდგრადი განვითარების მიზნებზე. ჩვენი აქტივობების მიზანია ასევე ის, რომ ხარისხიანი და თანაბარი განათლება გახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი. სწორედ ამიტომ იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღო T4-ის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში,
რომელიც ტარდება მსოფლიო საგანმანათლებლო კვირეულის ფარგლებში და სწორედ ამ მიზნის მიღწევას ემსახურება. Finally, I would like to point out that the work of our school management and teachers is aimed to achieving sustainable development goals. The goal of our activities is also to make quality and equal education accessible to all, which is why it's important for us to participate in the conference organized by T4, which is held as part of the World Education Week and serves this very purpose. ჩვენი სესია დასასრულს მიუახლოვდა. მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენი მხარდაჭერისა და სესიაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მსოფლიო საგანმანათლებლო კვირეულის ორგანიზატორ T4 Groups, World Education Week, მსოფლიო საგანმანათლებლო კვირეულის დამფუძნებელს, ბატონ ვიკას პოტას, ყველა იმ ადამიანს, რომლებიც აქტიურად თანამშრომლობდნენ ჩვენთან და მხარს გვიჭერდნენ კონფერენციისთვის მზადების პროცესში. Our session is coming to the end. I want to thank you for your support and participation in the session. I would like to thank the World Education Week organizing team T4 Group, the founder of World Education Week, Mr. Vikas Pota, all the people who actively worked with us and supported us in the process of preparing for the conference. მადლობა ჩვენი დღევანდელი სესიის მონაწილე მასწავლებლებს. გიორგი გუგბერიძეს, მადონა ლაბაძეს, ნინო წერეთელს და ლელა გელაშვილს ტექნიკური და თარგმნის საკითხებში მხარდაჭერისათვის. დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ დაესწარით ჩვენ სესიას და მოისმინეთ ჩვენი გამოცდილების შესახებ. ვიმედოვნებ მომავალში უკვე თქვენ წარსდგებით ამავე კონფერენციაზე საკუთარი გამოცდილების გასაზიარებლად და ჩვენ ვიქნებით თქვენი აქტიური მხარდამჭერები. Thanks to our teachers, Madonna Labadze and Georgi Kukberidze for technical support, Nino Zereteli and Lela Gelashvili for translation support. Thank you very much to each of you for attending our session and hearing about our experiences. I hope in the future you will be presenters at the same conference to share your experiences, and we will be your active supporters. მადლობა ყველას, გისურვებთ ჯანმრთელობას, მშვიდობას და საკლასო ოთახებში უსაფრთხოდ დაბრუნებას. ბოლოს მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო რგოლი ჩვენი სკოლის შესახებ. მადლობა ყველას და წარმატებებს გისურვებთ. Thank you all. I wish you health, peace and safe return to the classroom. Now we would like to run a video about our school. Thank you and good luck. ეხლა ჩვენ ვიწყებთ მათემატიკის გაკვეთილს, ოღონდ არა საკლასო ოთახში, არამედ ეზოში. მოდი გავივარჯიშოთ, კლასში არავინ არ არის. ვაიმე სად წავიდნენ ჩემი ბავშვები, რაღა მეშველება დამეკარგნენ. კლასში ბავშვებია. გამოვჩდით. კლასში ბავშვები არ არიან? კლასში ბავშვებია. სუპერ. დღეს თქვენ ბუკებში უნდა ავაწყოთ რაიმე ფიგურა. ნახეთ ჩვენს გარშემო შეხედეთ, არის სახლები, სკოლა, მაგიდა, მანქანები დადიან, ხო? ხეები, ყვავილები. შეგიძლიათ აწყოთ, გამოიყენოთ გეომეტრიული ფიგურები ამ საგნების ასაწყობად და შემდეგ შეხედეთ რა კითხვებია, რა აგეთ, რომელი ფიგურები გამოვიყენე მე. ბიბლიოთეკაში ჩაგვიტარებია განსხვავებული გაკვეთილი. ჩამიტარებია სასეირნო ბაღში, საოცრად კარგი რესურსებია, ბალახოვანი ხემცენარეები და ბუჩქები. ეხლა დავხუროთ ბუკები და ფეხაკრეფით შევიდეთ კლასში. ჩვენ შევისწავლეთ წინა კლასში სიბრტყეზე მდებარე ფიგურები და წელს უნდა დავიწყოთ შესწავლა სიბრტყეში მდებარე ფიგურებისაც. აბა დავანახეთ რა მოამზადეთ.
ამოიღეთ თქვენს მიერ დამზადებული დეტალები და გვანახეთ. ქარი ცოტა ვაწუხებს. სკოლაში რომ მოვდიოდი, ვიცოდი რომ აქ გარესივრცე იყო მოწყობილი. არ ვიცოდი თუ აქ გაკვეთილები ჩამიტარდებოდა და ძალიან გამიხარდა რომ ჩამიტარდა გაკვეთილები. რაღაცა საკითხები, რომლებსაც არ უნდა გადაწყვეტი ადამიანმა, არ უნდა გადააბიჭო და ელემენტარული პატივისცემაზე არის დამოკიდებული. აი მაგალითად ის რომ მე ვიღაცას შეურაცხყოფა არ უნდა მივაყენო, არ დავიხმარო ბიუყის სიტყვები, ეს ჩემთვისაც მისაღებია, ჩემი აზრით ყველამ უნდა გაითვალისწინოს. საკუთარი თავის უკეთესი ვერსიის მიღება არის დინამიური, ყოველდღიური და დაუსრულებელი პროცესი, ვიდრე ადამიანი ცოცხალია. მასწავლებელი ჩვენი ვერ ვიქნები, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვცდილობთ აღმოვაჩინოთ ისეთი საკითხები, რომელიც ეს სივრცე არ არის მხოლოდ საკვეთილო პროცესისთვის, აქ ტარდება საკლასო კრებები, აქ ტარდება ჩვენი მასწავლებლების შეხვედრები და არის ძალიან მოსახერხებელი იმ გაგებით, რომ არ საჭიროებს მოკლედ დღის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ სველი წესით დამუშავებას და არის ბევრად უფრო მობილური შეიძლება იყოს. შეგიძლიათ შეხვიდეთ ფიზიკის გაკვეთილზე.